Цодвилис шехведра мцебнел мхснелтан. Нацили меоре. Лукас сахареба тави мецхрамете. Мухли пирвелидан меатеш чатвлит. Клав вубрундебит Лукас сахаребис мецхрамете тавс. Ცნობილი ამბავი. ყველასათვის საყვარელი ამბავი ტანდაბალ ებრაელ მებაჟეზე ზაქეზე, რომელიც ხეზე ავიდა, რათა იესო დაენახა, და ვის სახლშიც იესო შევიდა და მიიტანა გადარჩენა. ეს გახლავს საკვირაო სკოლის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, ყველაზე საყვარელი ისტორია. თუმცა ეს ისტორია გახლავთ უფრო მეტი, ვიდრე უბრალოდ ამბავი. ამ ამბავში იმდენი სულიერი ჭეშმარიტებაა, რომ მისი მთლიანად მოპოვება უბრალოდ შეუძლებელიც არის. Მიუხედავად ამისა, დავიწყოთ და დავინახავთ, თუ რამდენად შევძლებთ წინ წასვლას დღეს. ეს არის ზაქეს ამბის მეორე ნაწილი, თუმცა შეიძლება რომ ყოფილიყო მესამე და მეოთხე ნაწილებიც, მაგრამ თავი შევიკავოთ, რათა შევძლოთ ამ შესანიშნავი თავის განხილვა ბოლომდე. ნება დამრთეთ, წაგიკითხოთ ლუკას სახარების მეცხრამეტე თავის პირველი ათი მოხლი. აქ საუბარია იესოზე და წერია შემდეგი. Შევიდა და გაიარა იერიხონზე. Აჰა, იყო კაცი, ვინმე სახელად ზაქე, მებაჟეთა უფროსი და მდიდარი. სურდა მას იესოს ხილვა, რომ გაეგო, ვინ იყო იგი, მაგრამ ვერ შეძლო ხალხის სიმრავლის გამო, ვინაიდან ტანად დაბალი იყო. წინ გაიქცა და ლეღვის ხეზე ავიდა, რათა დაენახა, რადგან იესოს აქეთ უნდა გამოევლო. იმ ადგილას რომ მივიდა, იესომ აიხედა მაღლა და უთხრა: ზაქე, ჩამოდი სწრაფად, დღეს შენ სახლში უნდა დავრჩე. სწრაფად ჩამოვიდა და სიხარულით მიიღო იგი. ვინც კი დაინახა, ყველანი ბუზღუნს მოხუნენ და ამბობდნენ: ცოდვილკაცთან შევიდაო. ზაქე წამოდგა და უთხრა უფალს: აჰა, უფალო, ჩემი ქონების ნახევარს ღარიბებს მივცემ და თუ ვინმესთვის რამე გამომიძალავს, ოთხმაგად მივაგებ. იესომ უთხრა მას: დღეს მოხდა ამ სახლის ხსნა, რა კი ისიც აბრაამის ძეა. ვინაიდან კაცის ძე მოვიდა დაკარგულის მოსაძებნად და სახსნელად. მეათე მუხლი ამტკიცებს ყველაზე კურთხეულ ჭეშმარიტებას. არ არსებობს სხვა ჭეშმარიტება ამაზე მეტად შესანიშნავი, უფრო სასიკეთო, ვიდრე ეს არის. იგი სათავეს იღებს სამყაროს არსებობის საწყისებიდან. ღმერთმა შექმნა სამყარო იმისათვის, რომ წარმოქმნას მასში დედამიწა, იმისათვის, რომ შექმნას ადამიანთა რასა, იმისათვის, რომ ამ ადამიანთა რასისგან მან შეძლოს დაღუპული ცოდვილების მოძებნა და გადარჩენა. თავისი მარადეული სიხარულისა და დიდებისათვის. აი რისთვისაა ეს ყოველივე. ყველაფერი, რაც ხდება დედამიწაზე, არ გახლავთ უკიდეგანო სამყაროს შემთხვევითობები. ეს არის ის მთავარი, რაც მასში არის. ჭეშმარიტად, ზეცის უკიდეგანო სივრცეები ღმერთის დიდებას აცხადებენ, ხოლო დანარჩენი ქმნილებანი მის ხელთა საქმეებს და ყველაფერი ერთად აღებული შეთანხმებაში წარმოადგენს მის უდიდეს ძალასა და ღვთაებრიობას. მაგრამ ამისი აზრი იმაში კი არ მდგომარეობს, რომ დავანახოთ ღმერთი, არამედ იმაში, რომ დავანახოთ ღმერთი ხალხს, რათა მათ განადიდონ იგი და მან შესძლოს იმ ცოდვილების გადარჩენა, რომლებიც შემდგომ მასთან ზეცაში შეიკრიბებიან წმინდა ანგელოზებთან ერთად, მის წმინდა მსახურებთან, გაგზავნილები გამოსყიდულთა სამსახურად, სადაც წმინდანებიც და ანგელოზებიც თაყვანს სცემენ მას საუკუნოდ და რასაც გააკეთებენ განსაკუთრებული თავგამოდებით. ღმერთი ვერ მიიღებდა დიდებას წყალობისა და თანაგრძნობისათვის, პატიებისა, მადლისა და გადარჩენისათვის, რომ არ დაეშვა ცოდვა ამ დედამიწაზე და არ გამოევლინა ყველა ეს თვისებები. ამიტომ კითხვებზე: რატომ არსებობს სამყარო? რატომ არსებობს დედამიწა? რატომ არსებობს კაცობრიობა? პასუხი ასეთია: რათა ღმერთმა თავისი საკუთარი სიხარულისა და დიდებისათვის შეძლოს დაკარგული ცოდვილების მოძებნა და გადარჩენა. ეს კვლავ გვახსენებს იმას, რომ ღმერთი ბუნებით, ღმერთი გადამრჩენელია და ამაზე ბევრჯერ მიქადაგია. ღმერთისთვის დამახასიათებელია გადარჩენა. ახალ აღთქმაში ღმერთი ჩვენი მხსნელია, ღმერთი მხსნელია, ღმერთი ჩვენი მხსნელია მეორდება კვლავ და კვლავ, განსაკუთრებით პავლეს წერილებში ტიმოთეს და ტიტეს მიმართ. ღმერთი ჩვენი მხსნელია. შესანიშნავი ტექსტი იოანეს 4:42 მუხლი გვახსენებს, რომ ღმერთი ჩვენი მხსნელია, იესო ქრისტე მხსნელია. 1 ტიმოთეს 4:10 მუხლი
ღმერთი მაცხოვარია ყველა ადამიანისა უფრო მეტად კი მორწმუნეთა. იგი არა მარტო სულიერად და სამუდამოდ აძლევს ხსნას იმათ, ვინც ირწმუნა, არამედ იგი ხსნის ფიზიკურად და დროებით იმათაც კი, ვისაც არ სწამს. ის ფაქტი, რომ ადამიანი შეცოდა რა, მაშინვე არ კვდება და არ მიემართება ჯოჯოხეთში, გვიჩვენებს, რომ ღმერთი ბუნებით მხსნელია. იგი გვიხსნის ცოდვილებს ფიზიკურად და დროებით ცოდვის დაუყოვნებლივი შედეგები სგან. იგი აყოვნებს თავისი წმიდა რისხვით, თავისი სამართლებრივი მსჯავრით და თავისი სამართლიანი შურის გებით, რათა დაგვანახოს ტოლერანტობა და მოთმინება, ანუ თავისი მადლის და წყალობის გამოვლენა, თუმცაღა დროებით. აი რას ვეძახით ჩვენ საყოველთაო წყალობას. აი რატომ ცხოვრობენ ცოდვილები და ტკბებიან ყველაფრით, რაც შექმნა ღმერთმა, თუმცა არ ეთაყვანებიან მას. ღმერთი თავისი არსით მხსნელია. ამის გაგება ზემოთქმულიდან შეიძლება. საკმაოდ მკვეთრად და ნათლად ეს ჩანს ცოდვილთა გადარჩენაში, ანუ სულიერ და მარადიულ გადარჩენაში. მეორე კორინთელთა მეხუთე თავში საუბარია ღმერთთან შერიგების მსახურებაზე, სადაც ჩვენ დასახელებულები ვართ, როგორც შერიგების ქადაგების წარგზავნილებად. ეს დიდებული განყოფილება იწყება მე-18 მუხლიდან. ყოველივე ღვთისაგან არის, რომელმაც შეგვირიგა იესო ქრისტეს მეშვეობით. ამ პროგრამის ინიციატორი ღმერთია, მის არსებასთან შეთანხმებაში. იგი მხსნელი ღმერთია. შესაძლებელია არსად ძველ აღთქმაში, თუმცა ბევრია ადგილები, რომლებსაც შეიძლება დავეყრდნოთ, არსად ძველ აღთქმაში არაა საუბარი ამაზე, ესე პირდაპირ როგორც ესაიას 45 თავში. ესაიას 45 თავი მუხლი მე-15 ამბობს: ისრაელის ღმერთი მხსნელი. მუხლი მე-17: ისრაელი უფლის მიერ არის ხსნილი საუკუნო ხსნით. მუხლი 21: გამოაცხადეთ და წარმოადგინეთ, ერთად ითათბირეთ, ვინ ისმინა ეს ძველთაგან, წინდა წინ ვინ გამოაცხადა ეს, განა მე არა უფალმა, და არ არის სხვა ღმერთი ჩემს გარდა, მართალი და მხსნელი ღმერთი არაა ჩემს მეტი. უსათუოდ, მხოლოდ ღმერთი, ჭეშმარიტი და ცოცხალი ღმერთი არის მხსნელი. თუმცა ხალხის მიერ გამოგონებულ ღმერთებსა და ეშმაკების მიერ გამოგონებულ ღმერთებს შორისაც არ მოიძებნება ისეთი ცრუ ღმერთი, რომელიც თავისი ბუნებით წარმოადგენდეს გამომსყიდველს, მხსნელს, მოწყალეს, თანაგრძნობის გამომხატველს, კეთილს და მიმტევებელს. ასეთი ღმერთი არ არსებობს იმათ შორის, ვინც ადამიანებმა და ეშმაკებმა გამოიგონეს. თავად ღმერთი კი თავისი ბუნებით გადამრჩენელი ღმერთია. ღმერთმა გამოუშვა იესო ამ დედამიწაზე, როგორც ნათქვამია მეათე მუხლში, დაკარგულის მოსაძებნად და სახსნელად. ჯერ კიდევ სამყაროს შექმნამდე ღმერთმა წინასწარ განსაზღვრა ისინი, ვინც გადარჩენილები იქნებიან, და შემდგომ ხორცი შეასხა გადარჩენის ინიციატივას, გამოუშვა რა თავისი შვილი, რათა მას აეღო თავის თავზე წარსულის აწყოს და მომავლის ცოდვები. იმისათვის, რომ მათი ცოდვები გამართლებულიყო იმ მართლმსაჯულებით, რომელსაც დააკმაყოფილებდა იესო ქრისტეს დასჯა ცოდვილთა ნაცვლად, და ღმერთმა ამ სხვერპლის საფუძველზე გადაარჩინა ცოდვილები მადლის გამო. იგი გახლავთ მძებნელი ღმერთი, რომელიც ეძებს ჭეშმარიტ თაყვანის მცემლებს, იოანეს 4 თავი, და უბოძებს მათ ხსნას. აქვე ჩვენ ვხედავთ, რომ იესო ძებნელი მხსნელია. ზაქის ამბავი ამის ილუსტრაციაა და ეს შესანიშნავი ილუსტრაცია გახლავთ. ეს არის განსაცვიფრებელი ილუსტრაცია. ღვთისმეტყველება ამ ისტორიაში თითქმის უშრეტია. წარსულში ჩვენ ამ ტექსტის შესწავლა დავიწყეთ ცოდვილის განხილვით. ცოდვილი პირველ 4 მუხლში. დაღუპვის გზაზე დამდგარი ცოდვილი, რომელსაც ერქვა ზაქე. იგი ცხოვრობდა ქალაქ იერიხონში, საკმაოდ დიდი ქალაქი, რომელზეც პირველ ნაწილში ვისაუბრეთ, და კიდევ მაშინ, როდესაც განვიხილეთ იესოს მიერ ორი ბრმისგან კურნება და გადარჩენა იმავე გზაზე, რომელიც ამ ქალაქზე გადიოდა. იერიქონი იყო მნიშვნელოვანი ადგილი, კერძოდ იმიტომ, რომ იგი წარმოადგენდა ერთ-ერთს იმ სამი უდიდესი საბაჟო ცენტრიდან ისრაელის მიწაზე. ამგვარად, იგი იყო ბაჟის ამკრეფის უფროსი, ის, ვინც იდგა პირამიდის თავში და ვინც გახლდათ რომის ოკუპაციური მთავრობის დაბეგრის ადმინისტრატორი. მის სიმდიდრეს ნაწილობრივ წარმოადგენდა კანონიერი შემოსავალი, რამე თუ ეს იყო სამუშაო, რომელსაც რომი უნაზღაურებდა.
ძირითადად კი უკანონო შემოსავალი რამე თუ იგი კრეფდა და ძარცვავდა ხალხს ნებისმიერი შესაძლებელი საშუალებით, ართმევდა რამად ყველაფერს არა კანონის საფუძველზე, არამედ ძალით და ამიტომაც გარშემორტყმული იყო ყველანაირი ნაძირალებით, რომლებიც ართმევდნენ ფულს, რომელსაც იგი ითხოვდა ნებისმიერი საშუალებებით. ასე დამდაგვარად იგი ძლიერ გამდიდრდა. ასე გახდა იგი საძულველი და შეზიზღებული, ყველაზე ძლიერი ზიზღით, ნებისმიერი იუდეველის მხრიდან, რადგან რომაელებისაგან ჰქონდა ბოძებული ეს უფლება ბაჟის აკრეფისა, რითიც ეხმარებოდა და ეთანამშრომლებოდა წარმართებს, კერპთაყვანის მცემლებს, მტერ ოკუპანტებს, ანუ დამპყრობლებს, ძარცვავდა რა საკუთარ ხალხს. იგი იყო მოღალატე მოღალატეთაგანი. იგი ვერ ივლიდა სინაგოგაში, ვერ იქნებოდა ხალხთან ურთიერთობაში, ვერ შევიდებოდა პატივცემული ებრაელის სახლში. არც ერთი ებრაელი მას სახლში ვერ მიიღებდა. იგი ვერ გაიყოფდა სუფრას მათთან ერთად. იგი აბსოლუტურ იზოლაციაში იმყოფებოდა და მის გარშემორტყმაში იყვნენ ამ სამყაროს ყველაზე ნაძირალა უვარგისი ადამიანები გარიყულისა და განდევნილების კატეგორიიდან. აი ასეთი ადამიანი, აი ასეთი ცოდვილი. იესო იმდენ დროს უთმობდა მსგავს ადამიანებს, რომ ლუკას მეშვიდე თავის 24 მუხლის თანახმად მას მებაჟეთა და ცოდვილთა მეგობარს ეძახდნენ. და გახსოვთ ლუკას მეხუთე თავში იგი ამბობს, რომ მე მოვედი, რომ ცოდვილებს მოვუწოდო მოსანანიებლად და არა მართალთ. ლუკა მეხუთე თავის 32 მუხლი. იესო არ ჭირდებოდათ მართალ, თვით გამართლებულ ადამიანებს. მათ არ უნდოდათ მისი მოსმენა, ხოლო დაბალი ფენები, განკიცხული, მიტოვებული ხალხი მას უსმენდა, თუ გახსოვთ. ამგვარად, ამ დროს იესომ უკვე განკურნა და გადარჩინა ორი ბრმა მათხოვარი, რაზეც მე18 თავში ვკითხულობთ. ესენი იყვნენ ხალხისგან განკიცხულნი, რამე თუ იმ დროის ღვთისმეტ ყველების თანახმად თუ ადამიანი ბრმა და არაფრის მქონე იყო, ეს მხოლოდ იმიტომ, რომ იგი იყო ცოდვილი და ღმერთმა იგი დასაჯა. ასეთი გახდათ მათი ღვთისმეტ ყველება. ეს იყო უძველესი, უძველესი, უძველესი ღვთისმეტ ყველება. იგი ბრუნდებოდა უკან, დიახ, უკან პატრიარქების პერიოდში, როცა იობის მეგობრები მსჯელობდნენ მასზე ამდაგვარად. ყველა უბედურება იობის ცხოვრებაში, ამბობდნენ ისინი, მოვლენილი იყო მის თავზე მხოლოდ იმიტომ, რომ ღმერთმა დასაჯა იგი ცოდვების გამო. ესეთი ღვთისმეტყველება მაშინ ფრთებს შლიდა საყოველთაოდ. ეხლაც კი ბევრ ადგილას იგი ყვავის. ასე რომ ასეთ მათხოვრებს თვლიდნენ ცოდვილებად, რადგან ისინი ღმერთმა დასაჯა და ამ ხალხს ასევე ექცეოდნენ, როგორც განკიცხულებს. მიუგდებდნენ რა მათ წვრილ ხურდა ფულს მხოლოდ იმიტომ, რომ ძველი აღთქმა ითხოვდა, რომ ღვთის ხალხს ყურადღება უნდა მიექცია არაფრის მქონე ღარიბებისათვის. და ამ მათხოვარდა ბრმა ხალხზე ქვემოთ იდგნენ მებაჟეები. ისინი კიდევ უარესები იყვნენ. ამგვარად იესო მოდის რესპექტაბელურ ქალაქში და შველის სამ ადამიანს, რომლებიც იმყოფებიან სოციალური კიბის ყველაზე დაბალ საფეხურზე, ყველაზე დაბალი საზოგადოების ნარჩენები. და ეს არის პავლე მოციქულის მიერ ნაჩვენები პირველ კორინთელთა 26-29 მუხლში, ღმერთის მიზნის შეხსენება. ნახეთ ძმანო, ვინ ხართ მოწოდებულნი? ბევრი არ არის ხორციელად ბრძენი, ბევრი არ არის ძლიერი და ბევრი არ არის არჩინებული, არამედ წუთი სოფლის უმეცარნი ამოარჩია ღმერთმა, რათა შეარცხვინოს ბრძენები, და წუთი სოფლის უძლურნი ამოარჩია ღმერთმა, რათა შეარცხვინოს ძლიერნი, დაბიონი ამოარჩია ღმერთმა და დამცირებულნი და არარსებული, რათა გაუქმოს არსებული იმისათვის, რომ არავით არის ძეხორციელი არ იქადოდეს ღვთის წინაშე. გადარჩენა უფრო ხშირად ეძლეოდა განკიცხულ და დაბალი წარმოშობის მქონე ადამიანებს. ამ ხალხმა რასაკურველია თავიანთ სიღარიბეში, თავიანთ გამოუვალ მდგომარეობაში მყოფებმა, თავიანთ იზოლაციაში და გარიყულობაში უკვე დაკარგა იმედი და ცხადია სხვაზე მეტად სურდათ თავიანთი მდგომარეობის საშინელებიდან თავის დაღწევა. და ეს მებაჟეც ერთ-ერთი მათგანი იყო. მას ჰქონდა ფული, ბევრი ფული, ჰქონდა უდიდესი ძალაუფლება, ჰყავდა ხალხი, რომლებიც აკეთებდნენ ყველაფერს, რასაც იგი მათ ეტყოდა და ემსახურებოდა და მის მიზნებს, მაგრამ გულის სიღრმეში იგი საშინლად დაუკმაყოფილებელი იყო. ამგვარად, ცნობის მოყვარობის გამო მას იესოს დანახვა უნდოდა. მეორე მუხლი სურდა ენახა, როგორი იყო იესო. ამას ორი პრობლემა ახლდა თან: დიდი ბრბო და ტანმორჩილი კაცი. ურიგო კომბინაცია. მას ბრბოში ვერაფრის დანახვა შეეძლო და არც მის ზემოდან გადახედვას მოახერხებდა. ამიტომ გადაჭრა პრობლემა ასეთი გზით: იგი გაიქცა წინ, მუხლი მეოთხე და ბრბოს წინ აღმოჩნდა. გახსოვთ, რომ იგი უამრავი ხალხი ირეოდა, რომლებიც იერიქონის გავლით იერუსალიმში მიემართებოდნენ, იწყებოდა პასექის კვირა და უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს იყო ხალხის დაუსრულებელი ნაკადი.
თუმცა ბრბოს ეს ნაწილი გამოირჩეოდა სხვა პასექსზე მიმავალ ხალხმრავალ დაჯგუფებებს შორის, რადგან მის ცენტრში იესო ნაზარეველი იმყოფებოდა, ხოლო მასზე კი მთელ ქვეყანაში დადიოდა ხმები. კერძოდ კი ის, რომ სულ ახლახან იქვე ბეთანიაში მან მკვდრეთით აღადგინა ლაზარე. ამის შესახებ ყველამ იცოდა. მას სურდა დაენახა იესო. გაიქცა წინ, გაასწრო ხალხთა ბრბოს, რომელიც ქალაქ იერუსალიმის მიმართულებით მიემართებოდა. მივიდა რა იქ, ნათქვამია მეოთხე მუხლში, იგი ლეღვის ხეზე ავიდა, ხანდახან ამბობენ თუთის ხეზეც. მას ჰქონდა დიდი ფოთლები და პატარა ნაყოფი. იყო გაზაფხული და ამ დროს ხე დაფარული იყო ფოთლებით. შესაძლოა იგი ფიქრობდა, რომ იქ შეძლებდა დამალვას და ფოთლებშუა თვალყურის დევნებას, დარჩებოდა რა შეუმჩნეველი. ეს დამამცირებელი იყო. წარმოიდგინეთ ამაყიმებაჟე, იღწვოდა რა მოეპოვებინა გარეგნული ზრდილობა, პატივისცემა და წყალობა ზის ხეზე მოკუნტული და ფოთლებშუა უთვალთვალებს. არ გახლავთ საუკეთესო პოზიცია. მას ისედაც ვერ იტანდნენ და ეზიზღებოდათ. ნებისმიერ შემთხვევაში იგი არისურვებდა, რომ ვინმეს მიერ შემჩნეული ყოფილიყო. ამიტომ შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ იგი იმალებოდა სადღაც იქ ფოთლებში, ხოლო მოკლე სქელი ხის ტანი და დაბალი ტოტები ამის შესაძლებლობას ქმნიდნენ ტანდაბალი ადამიანისთვისაც კი. იესო მიუახლოვდა იმ ადგილს, მეხუთე მუხლი, და ამ წინადადებიდან ჩვენ გადავდივართ ცოდვილისაგან მხსნელისკენ, დაღუპულისაგან მძევნელისაკენ. და მეორე ფრაზა, იესო მივიდა, ეს მეორე სცენაა. პირველი სცენა ტანმორჩილი მებაჟე ზის ხის ტოტზე და თვალთვალებს ფოთლებშუა, ელოდება რა იესოს გამოჩენას. მეორე სცენა, იესო მივიდა იმ ადგილას რომ მივიდა, ნათქვამია იესომ აიხედა მაღლა და უთხრა: ზაქე. ეს იყო პირველი შოკი. იგი არასოდეს არ შეხვედრია იესოს, საერთოდ მისთვის. იგი არასოდეს არ შეხვედრია იესოს, საერთოდ მისთვის უცხო ადამიანს. მან კიდევ მას სახელით მოუხმო. შეხედა მას თვალებში და დაუძახა: ზაქე. ეს ამტკიცებდა იმას, რომ ყველაფერი, რაც იცოდა ზაქემ იესო ქრისტეს უნიკალურობაზე, შესაძლებელია სიმართლეც იყოს. ჩამოდი სწრაფად, დღეს შენ სახლში უნდა დარჩე. აქ ხვდებით ბევრ ბრძანებით კილოს. იგი ამბობს: უნდა, დეი, ღვთიური აუცილებლობა, უნდა. ეს მუდმივად მეორდება ლუკას სახარებაში, მაშინ როცა იესომ რაღაცა უნდა გააკეთოს. რატომ? იმიტომ, რომ ეს გახლავთ ღვთიური სუვერენული მიზნის საკითხი, ღვთიური ვადები. დღეს შენ სახლში უნდა დავრჩე. ღვთიური აუცილებლობა, ღვთიური ვადა, ღვთიური ადგილმდებარეობა. ჩემი ვარაუდით მარტივად ასე ვიტყოდით: ზაქე, შენ ნამდვილად ძვირფასი ხარ ღმერთისათვის და დღეს შენი დღეა. ის, რაც გარკვეული იყო წარსულში, ის, რაც გარკვეული იყო ღმერთის მიერ ჯერ კიდევ რაიმეს შექმნამდე, ესესაა უნდა გახდეს რეალობა. ჩამოდი სწრაფად, რამე თუ დღეს შენს სახლში უნდა ვიყო. მან ეს გახსნილად ყველას თანდასწრებით წარმოთქვა. იესომ იცოდა, რომ ეს წარმოადგენდა სერიოზულ დარტყმას იმაზე, რაც ებრაელთათვის სასოება იყო. თუ ისინი ფიქრობდნენ, რომ იგი იყო მესია, თუ ისინი ფიქრობდნენ, რომ იგი იყო ძე ღვთისა, თუ ისინი ფიქრობდნენ, რომ იგი იყო ღვთის წინასწარმეტყველი, თუ ფიქრობდნენ, რომ იგი წმიდა და მართალი იყო, ამან მათ თავზარი დასცა, რადგან ასეთ ადამიანთან სახლში არ შედიან და ასეთ ადამიანთან ღამის გასათევად არ რჩებიან. მე კი გეუბნებით, რომ ასეთი აზრი გულისხმებოდა ამ ფრაზაში: ასეთ ადამიანთან პურის გატეხვაც კი არ შეიძლებოდა, რამე თუ ესეთი რამ მოხდებოდა, ეს უდრიდა მასთან ერთად წაბილ წვას. ასე რომ ისინი გაუგნებულები იყვნენ იმისგან, რაც მისი ბაგეებისგან მოისმინეს. სანამ ისინი ამ შოკში იმყოფებოდნენ, როგორც ჩვენ ვხედავთ, ბუზღუნს მოჰყვნენ, აღშფოთდნენ და დრტვინავდნენ. რა თქმა რომ ზაქემ სიხარულით მიიღო იგი, სიხარულით, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ იგი მოვიდა არა მხოლოდ ცნობის მოყარობის დასაკმაყოფილებლად, არა მარტო ინტერესის გამო, იგი აქ მოვიდა არა მხოლოდ უნიკალური ადამიანის სანახავად, რასაც ახალი გზნობების გაჩენა შეეძლო, არამედ იგი გამოექო მაგას სიხარულით, რამე თუ მის გულში რაღაცა უფრო სერიოზული და ღრმა მნიშვნელობის რამ ხდებოდა. გაიხსენეთ, ის იყო გარიყული, იზოლირებული, მასთან არავინ არ კონტაქტობდა, რაც ნიშნავდა, რომ არც ერთი კეთილი წესიერი ჩვეულებრივი სუფთა ადამიანთაგანი მასთან კავშირში არ შედიოდა. მისი თანამონაწილენი იყვნენ გარეწრები, უარესე უარესები, ნაძირალები. და ყველაზე საშინელება იყო ის, რომ იგი იყო გამომძალველი, ქურდი, მძარცველი, რომელიც აუბედურებდა ხალხს, ვნებდა მათ, შეურაცხყოფას აყენებდა, ქურდავდა, არბევდა, აოხრებდა, დასცინოდა გაწაფული ამ საზის ღრობებში შეძლების და გვარად.
იგი გრძნობს ამ ყველაფრის სიმძიმეს, გრძნობს რომ დამნაშავეა, მას არ შეუძლია ტაძარში შესვლა და თაყვანის ცემა, არ შეუძლია მისთვის ჩატარებული გამოსყიდვის მიღება. აი რატომ ყვება იესო ამბავს ფარისეველსა და მებაჟეს შესახებ. გახსოვთ, მებაჟე რომელიც შედის ტაძარში და ამბობს: ღმერთო, გამოიყენე ეს გამოსყიდვა ჩემთვისო, რადგან ჩვეულებრივად ესე არ ხდებოდა. ისინი ითვლებოდნენ გამკიცხულებად და თუკი რომელიმე მებაჟე შედგამდა ფეხს ტაძრის ტერიტორიაზე, ფარისევლები თვლიდნენ რა მათ უწმინდურებად აგდებდნენ იქიდან აღმოსავლეთის ჭიშკარიდან. ამგვარად იგი ჩამოშორებული იყო ღმერთს, ჩამოშორებული იყო რელიგიას, ყოველგვარი იმედს და თან ატარებდა დამნაშავეობის უმძიმეს ტვირთს გამომძალვეობისათვის და გარყვნილებისათვის, იმისათვის რასაც გრძნობდა გულში. და გაიგო რა, რომ წმიდა ღვთის კაცი სასწაულებრივი ძალის მქონე და ზოგიერთების თვალში წარმოდგენილი როგორც მესია ისრაელისა, აპირებდა მასთან სახლში მისვლას. ეს არ იყო ის ფაქტი, რომ დანარჩენების ჯინზე ისრაელის ყველაზე დიდებული ადამიანი მივიდა მასთან სახლში, რათა მათ ეთქვათ: დიახ, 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 თქვენთვის უარესია, ის მოდის ჩემს სახლში. ეს ასე არ იყო. ეს გახლდათ საზღურებს გადაცილებული, არაჩვეულებრივი სიხარული, ნატკენი გულისა, გაცამტვერებული გულისა, იმასთან შეხვედრით, ვინც ღმერთს წარმოადგენს. იგი მხურვალედ ხარობდა, თუმცა კი გაოგნებული უნდა ყოფილიყო. აქ არ არის ნათქვამი ის, რომ მან იგი მიიღო შიშით, ან მოიცა ასე შორს წასვლა არაღერს, უბრალოდ შენი ნახვა მინდოდა, არაღერს ასე შორს შეტოპვა. მან იესო მიიღო სიხარულით. და კვლავ, როგორც ჩვეულებრივად, იგი დანარჩენი ხალხისგან კონტრასტს წარმოადგენს. როცა მათ იგი დაინახეს მუხლი მეშვიდე, ყველანი ბუზღუნს მოყვნენ და ამბობდნენ: ცოდვილ კაცთან შევიდაო, ეს შეიძლება იმ მყოფი ბრბოში ფარისევლების წამოძახილები იყო. ცოდვილი არა იმ მნიშვნელობით, რომ ისინი პირადად იცნობდნენ მისი ცხოვრების წეს, თუმცა ესეც სწორია. ცოდვილი იმ მნიშვნელობით, რომ იგი ეკუთვნოდა შეზიზღებულ, საძულველ, განკითხულ ნარჩენთა კატეგორიას, მათთან სახლში შესვლა დაუშვებელი იყო. უფრო მეტი კრიტიკა იესოს თავზე მოდიოდა თვით გამართლებული ხალხისაგან, რომლებიც თვლიდნენ, რომ იგი მუშაობს სატანაზე, რამე თუ ხშირად აქვს ურთიერთობა სატანურ ლეგენდარებთან. შეხედეთ მეშვიდე მუხლს, ვინც კი დაინახა, ყველანი ბუზღუნს მოყვნენ. ეს იყო საერთო პოზიცია. ეს ადამიანი მიეკუთვნებოდა გარიყულ, საძაგელ, გაფუჭებულ ადამიანთა კატეგორიას. არც ერთი მეტნაკლებად სუფთა იუდეველი არ შევიდოდა მის სახლში, რათა იქ დარჩენილიყო სავახშმოთ და ამით წაბილწულიყო. მაგრამ იესო ამბობს: შენს სახლში უნდა დავრჩე. და იგი ნაჩქარევად ჩამოვიდა და მიიღო იესოს სიხარულით. ისინი წავიდნენ იმ სახლში. პირველი სცენის დასასრული ფარდა ეშვება. აქ ჩვენ გავჩერდით გასულ კოირას. ფარდა იხდება მეორე სცენა, მერვე მუხლი. ზაქე წამოდგა და უთხრა უფალს: აჰა უფალო, ჩემი ქონების ნახევარს ღარიბებს მივცემ და თუ ვინმესთვის რამე გამომიძალავს, ოთხმაგად მივაგებ. შეხედეთ, მოხდა რაღაც დრამატული. ეს კაცი იყო პროფესიონალი ქურდი, გამომძალველი და ეხლა გახდა ნამდვილი ფილანტროპი. ეს ადამიანი მთელი თავისი ცხოვრება ართმევდა და ეხლა გაცემას აპირებს. ამ ადამიანის დამახასიათებელი თვისება იყო ეგოიზმი, ამჟამად კი იგი აბსოლუტურად უანგაროდ იქცევა. მეტად შთამბეჭდა, ვირამ მოხდა. და სხვათა შორის, აქ არ არის ნახსენები ის, რომ მას იესოსთან საუბარი ჰქონდა გამართული. ეს განსაცვიფრებელია. სულიწმიდა იმდენად გენიალურად მოქმედებდა, აქ მეშვიდე და მერვე მუხლებს შორის არაფერი არაა ნათქვამი. ის, რომ როცა იესო შევიდა სახლში, იესო უქადაგებდა მას მონანიებას და ცათასასუფეველს, და რომ ცათასასუფეველში მხოლოდ რწმენით ხვდებიან, აქ ეს არ ჩანს. არა ლაპარაკი იმაზე, რომ იესომ მას მის ცოდვაზე მიუთითა. აქ არ მოიხსენიება, თუ რაზე ჰქონდათ მათ საუბარი, მაგრამ ამას საჭიროება არც მოითხოვს. ჩვენ ვიცით, თუ რაზე ისაუბრებდნენ ისინი. ჩვენ უკვე მესამე სახარებას ვკითხულობთ: მათე, მარკოზი, ლუკა. ჩვენ უკვე ვიცით ყველაფერი, რასაც იესო ამბობს მონანიებაზე, ცათასასუფეველზე, გადარჩენაზე, მარადიულ სიცოცხლეზე, რწმენაზე. ჩვენ ეს ყველაფერი ვიცით. ცხადია, რომ იესომ მიუთითა მას გულში დაგმობილ ცოდვაზე, სიცარიელეზე, განკიცხულობასა და დაკარგულობაზე. იგი ერთ-ერთი დაღუპულთაგანია, რომელსაც იგი ეძებს. აგრეთვე მან უჩვენა მას ის, რომ მას არა აქვს მარადიული სიცოცხლე, ღმერთთან ურთიერთობა, ცოდვების მიტევება, ატარებს ცოდვების მძიმე ტვირთს და აქედან გამომდინარე შედეგებს.
იესო ეუბნება ამას. საუბრობს მიტევებაზე, მონანიებაზე, ცათასასუფეველზე და მას ესმის ღმერთის ძალის წყალობით და იღებს ამას. ეს ცხადია, იკითხავთ საიდან? რამე თუ მეცხრე მუხლში იესო ეუბნება მას. დღეს მოხდა ამ სახლის ხსნა. და გეტყვით იმას, რომ იესო მიცის, როდის მოდის ხსნა. ჩვენ შეიძლება ყოველთვის არ ვიცით, მაგრამ იესო მიცის. მეათე მუხლში იგი ამბობს. ვინაიდან კაცისზე მოვიდა დაკარგულის მოსაძებნად და სახსნელად, და აი, იმისი ხსნის მაგალითი, ვინც იღუპებოდა. ამჟამად მოვიდა ხსნა ამ სახლში. იცით, მე მომწონს ის, რომ აქ არ არის საუბარი ევანგელიაზე, არ არის საუბარი ზაქეს რეაქციაზე. იგი არ პასუხობს, ვირწმუნე, უფალო, ვინანიე. ეს აქ არ არის. რასაკვირველია, მან ეს თქვა, მაგრამ ეს აქ არ მოიხსენიება. რატომ? იმიტომ, რომ ეს ტექსტი ამახვილებს ყურადღებას სხვა რამეზე. ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ სახარებაზე იყო საუბარი, მაგრამ ჩვენ არ უნდა უმკითხაობდეთ იმაზე, დამკვიდრდა ის აქ თუ არა, რამე თუ ხალხის უმრავლესობა მიყვება იესოს ცოტაოდენ ხანს და მერე ტოვებს მას. ასე რომ, იმის მაგივრად, რომ ეჩვენებინა საუბარი და ზაქეს პასუხი, უფალი პირდაპირ გადადის მისი გარდაქმნის მოწმობაზე. ამის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ შეხედეთ მერვე მუხლს. ზაქე წამოდგა. მე ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო იქნება ამ სიტყვის განხილვა. Stathēis, ბერძნულად Stathēis. ესეც ჟღერს, ის წამოდგა. მან მიიღო უძრავი პოზიცია. ეს სიტყვა შეიძლებოდა გამოყენებული ყოფილიყო ოფიციალური განცხადების მიღებისას. ასე რომ შესაძლებელია ითქვას, რომ ზაქემ საუბრის ბოლოს, რომელიც როგორც ჩვენ ვარაუდობთ, ესე წარიმართა, წამოდგა, მოემზადა და მოინანია. ეს გახლავთ ძირითადი იდეა და უთხრა უფალს. ეს იმ მომენტში, როცა მან ფორმალური მდგომარეობა მიიღო, ცხადია, რომ უფალმა ყველაფერი ზედმეტად ცხადად გააკეთა. უფალმა უამბო გადარჩენაზე. მან დარწმნა მის გულში მოქმედი სული წმიდას მეშვეობით. არა მისი ნების საწინააღმდეგოდ, არამედ ნების თანახმად. ამგვარად იგი ადგა, მოემზადა და უთხრა უფალს: უფალო. და ეს საკმარისი იყო. მან აღიარა იესო. როგორ? უფლად. ეს ყველაზე მთავარია. ეს ის კი არ არის, რასაც მოგვიანებით ხვდები. ეს ყველაზე მთავარია. თუ თქვენ აღიარებთ იესოს უფლად, თქვენ გადარჩენილები ხართ, რომელთა მეათე თავის მეცხრე და მეათე მუხლები. ეს განუყოფელი ნაწილია, უფალი, და ამას წინ უსწრებს შეძახილი. ვფიქრობ, დღეს ამას ასე ვიტყოდით: უფალო, აი ეს მესმის, უფალო. ეს უბრალოდ საშუალებაა დრამატიული გარდაქმნის გამოხატვისა, რომელიც ამ ადამიანის სიცოცხლეში მოხდა. პირველი, რაც მან წარმოდგომისას წარმოთქვა, იყო: აჰა, უფალო, ანუ შენ ჩემი უფალი ხარ. მეორე, ჩემი ქონების ნახევარს ღარიბებს მივცე. აი ეს ცვლილებებია, ეს თვითაღკვეთაა. ეს ნიშნავს შემდეგს: თუ ვინმეს უნდა გამომყვეს, უარყოს თავისი თავი. ანუ ყოველდღე იტვირთავდეს თავის ჯვარს და მომყვებოდეს. ლუკას ახარება 9:23 მუხლი. მან აღიარა, რომ იესო მისი უფალია და დაუყოვნებლივ წარმოთქვა: ჩემი ქონების ნახევარს ღარიბებს მივცე. იგი ბევრს ფლობდა. გახსოვთ მეორე მუხლში? იგი მდიდარი იყო, ძალიან, ძალიან, ძალიან მდიდარი. ერთ დღეში იგი ისე კარდინალურად შეიცვალა, რომ ქურდისგან გადაიქცა ქველმოქმედად. თავმოყვარეობიდან უანგარობამდე მივიდა. წართმევის მაგივრად გაცემა დაიწყო. განსაცვიფრებელია, განსაცვიფრებელი. და ეს საერთოდ არ გავს იმ ახალგაზრდა ყმაწვილს 18:22 მუხლიდან. ეს რომ მოისმინა იესომ უთხრა: ერთი ღაგაკლია, რაც გაქვს, ყველაფერი გაყიდე და მიეცი ღარიბებს და გექნება საუნჯე ზეცაში. მოდი და გამომყევი. ამის გაგონებაზე იგი დაღონდა, ვინაიდან მდიდარი იყო ძალიან. იგი იყო ადამიანი, რომელსაც არ სურდა განშორება თავის სიმდიდრესთან. შეუძლებელი, ამბობს იესო, მდიდარისათვის საკუთარი ნებით თავის სიმდიდრესთან განშორება. 18:24 მუხლი. რაოდენ ძნელია სიმდიდრის მქონეთა შესვლა ღვთისასუფეველში. რამდენად ძნელია, ვინაიდან უმალ აქლემი გაძვრება ნემსის ყუნწში, ვიდრე მდიდარი შევა ღვთისასუფეველში. ფაქტიურად ეს ძნელი კი არა, შეუძლებელია. 27 მუხლი. კაცთათვის შეუძლებელია, ღვთისათვის შესაძლებელია. მდიდარი ადამიანისათვის შეუძლებელია საკუთარი ნებით სიმდიდრესთან განშორება. და აი, მომდევნო თავში მოთხრობილია, თუ როგორ დაარიგა მდიდარმა თავისი სიმდიდრე. რატომ? რადგან იგი მოძებნა და გადაარჩინა სუვერენულმა უფალმა: ჭეშმარიტ სიმართლეს მივყავართ გარდაქმნასთან,
გარდაქმნასთან, რომელიც ანგრევს თქვენზე გაბატონებული ცოდვის ძალას, შეგიძლიათ გაიხსენოთ მისი უამრავი ნაირსახეობა. ამ კონკრეტული ადამიანისათვის ფული და გამოძალვა. სხვისთვის ეს შეიძლება, რომ სხვა რამე ყოფილიყოს, როგორიცაა სიბრაზე, შეიძლება იყოს უზნეობა ან ჰომოსექსუალიზმი. ეს შესაძლებელია იყოს ყველაფერი, რასაც ინებებთ, მაგრამ როცა ნამდვილი ხსნა მოდის და ნამდვილი გარდაქმნა, იგი სასიკვდილო დარტყმას ადამიანის ცოდვილ გულს აყენებს. ასე დაამდაგვარად, ეს გარდასახვა მაშინვე გამოვლინდა იმ სფეროში, რომელშიც მისი ცოდვა ყველაზე მეტად ჭარბობდა. არსით იგი დაემსგავსა უსაზღუროდ ხელგაშლილ, დიდსულოვან მაკედონელებს. გახსოვთ მეორე კორინთელთა მერვე თავის პირველი და მეორე მუხლები? და აჰა, გაუწყეთ ძმანო ღვთისმადლის შესახებ, რომელიც მიეცა მაკედონიის ეკლესიებს, ვინაიდან მიუხედავად დიდი შევიწროებით გამოცდისა, მათი სიხარული სიუხვე და მათი სიღატაკის სიღრმე უხვად გამოიხატა მათი ხელგაშლილობის სიმდიდრეში. ღარიბი ხალხი გაჭირვებისა და დევნის პირობებში წირავდნენ ხელგაშლილად, თავიანთი ძალის შესაბამისად და უფრო მეტადაც გულუხვნი იყვნენ. ამაში მდგომარეობს ღვთის მოსაობა. გულუხვობა ღარიბებთან მიმართებაში, ობლებთან და ქვრივებთან მიმართებაში. იოანე მოციქული ამაზე პირველ იოანეს წერილში სადღაც ხუთჯერ მაინც ახსენებს. მესამე თავის 17 მუხლი: ვისაც ამ ქვეყნიური ქონება აქვს, ძმას კი გაჭირვებაში ხედავს და მისგან კეტავს თავის გულს, როგორ დარჩება მასში ღვთის სიყვარული? ეშმარიტი ქრისტიანობა ვლინდება უანგარობაში, თვითახკვეთაში, ყველაფრის უარყოფაში, რაც აფუჭებს ადამიანს. ამგვარად იგი ამბობს, რომ ნახევარ ქონებას ღარიბებს დაურიგებს, თავისი დაგროვილი სიმდიდრის ნახევარს. ძალიან ბევრია. და ისინი შეიძლება ყოფილიყვნენ ის ადამიანები, ვინც მას ბაშს უხდიდა და უსათუოდ ზოგიერთ მათგანს გამოძალვით ართმევდა უფრო მეტს, ვიდრე საჭირო იყო. ყველაფერს ამას ღარიბებს დაუბრუნებ, ამბობს იგი, განსაცვიფრებელია. გახსოვთ რა წერია იაკობის წერილში, რომ რწმენა საქმის გარეშე მკვდარია? გახსოვთ ეფესელთა მეორე თავის 10 მუხლში ნათქვამია, რომ მისი ქმნილებანი ვართ კეთილი საქმებისთვის, რომელიც წინასწარ დაგვიმზადა ღმერთმა, რათა ამ საქმეებით ვიაროთ. ეს არის ჩვეულებრივი თანამიმდევრობა არაჩვეულებრივი გარდასახვისა, და ეს აქ ვლინდება ისე, რომ არც არის საჭირო იმის თქმა, თუ რაზე იყო საუბარი, არც არის საჭირო იმის ცოდნა, თუ რა უთხრეს მას რწმენაზე. აუცილებელია დავინახოთ სულის გარდასახვის არაჩვეულებრივი სასწაული. ქონების ნახევარს ღარიბებს დაურიგებ და აი, მას დარჩა მეორე ნახევარი. რაც შეეხება ამას, თუ ვინმესთვის რაიმე გამომიძალავს, ოთხმაგად მივაგებ. აი ეს მესმის. ნებისმიერს, ვისაც ვაწყენინე, ოთხმაგად მივაგებ. რამდენი შეიძლება ყოფილიყო ესეთი ადამიანი? ასობით, ათასობით? მარტო წარმოიდგინეთ. ეს არ გახლავთ იგავი, ეს ნამდვილი ისტორიაა რეალურ ადამიანზე, რეალურ სამყაროში, და შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რამდენი კვირა იდგა ხალხი რიგში? მიიღო რა თავისი უკან 4-მაგად, 400%. საიდან მოვიდა მას თავში ეს აზრი? თუ თქვენ გადაშლით ლევილტელთა წიგნის მე-6-ე თავის მე-5-ე მუხლს, ან რიცხვთა თავი მე-5-ე მუხლი მე-6-ე და მე-7-ე, ეს გახლავთ ძველი აღთქმის დადგენილება ზარალის ანაზღაურებაზე. კითხულობ რიცხვთა მე-5-ე თავის მე-6-ე მუხლს. და უთხრა უფალმა მოსეს, უთხარი ისრაელის ძეთ, თუ კაცი ან ქალი ჩაიდენს რაიმე ცოდვას ადამიანის წინააღმდეგ, რითაც დანაშაულს ჩაიდენს უფალის წინააღმდეგ, დამნაშავე იქნება ის სული და მუხლი მე-7. აღიარონ თავიანთი ცოდვები, რაც მათ ჩაიდინეს, და ზღოს თითოულმა თავისი დანაშაული სრულად, და დაუმატოს მას მე-5 ნაწილი და მისცეს მას, ვის მიმართაც დამნაშავეა. ასე რომ, მეტწილად ეს იყო იუდაველთა წესი. თუ თქვენ წაიკითხავთ ნებისმიერ იუდაველთა ლიტერატურას, 20%, ანუ 1/5 საკმარისი იყო ზარალის ასანაზღაურებლად. იმ შემთხვევაში, თუ ვინმეს რაიმე მოპარა ან მოატყუა, ანუ იმის დაბრუნება აუცილებელი იყო, დამატებული 20%, რაც დაფარავდა იმ გამოტოვებული მოგების ნაწილს, რომელიც შეეძლო იმ მოპარულს მოეტანა ამ დროის განმავლობაში. ამისკენ მოუწოდებდა იუდაიზმი მთლიანობაში. იმ დროისთვის იუდაიზმი მოუწოდებდა 20%-ით მეტის გაცემას. ამიტომ მას ასე შეეძლო ეთქვა: მისმინეთ, მე გავყვები ძველი აღთქმის დადგენილებას, რაც ლევიტელთა და რიცხვთა წიგნებში წერია, და დავაბრუნებ ყველაფერს, რაც წაგართვით დამატებული მე-5 წილი. და ამ შემთხვევაში იგი ზუსტად მიზანს მოარტყამდა. ან მას შეეძლო კიდევ მეორე ნაირადაც მოქცეულიყო.
მას შეეძლო დაფუძნებულიყო ამ ადგილს ახლა არ გავშლით. მას შეეძლო დაფუძნებულიყო გამოსვლის 22 თავზე. წიგნი გამოსვლის 22 თავში პირველი 7 მუხლის წაკითხვისას თქვენ იპოვით რომ ჩვეულებრივი ძარცვის შემთხვევაში რითიც იგი იყო დასაქმებული 22 თავის მე-4 და მე-7 მუხლების თანახმად მოითხოვება ორმაგი ანაზღაურება. ორმაგი ანაზღაურება. ეს კიდევ უფრო მეტი გულუხვობა ვიდრე 20% რამე თუ წარმოადგენს 200%. ეს ძალიან კარგია. თუნდაც 100%-ით ძალიან კარგია. მას რატომ ახსენა მან 4 მაგად, რადგან წიგნი გამოსვლაში 22 თავის პირველ მუხლში ნათქვამია, რომ ძალადობის გამოყენებით ძარცვის და ზარალის მიყენების შემთხვევაში მოითხოვებოდა 4 მაგი ანაზღაურება. მან გააკეთა მაქსიმუმი, მან თქვა: მე მოვიქეცი ესე ძალადობით, ზარალის მიყენებით, მე სიამოვნებით ავუნაზღაურებ მაქსიმუმს. მან იცოდა ძველი აღთქმის კანონები და ეს გახლავთ მისი გარდასახვის მოწმობა. მას არ უმსჯელი ასე, მას რა უნდა ვქნა, იქნებ ასე უნდა ვიმოქმედო. რა არის მინიმუმი, რომ გაუსწორდე ყველას და დაუფარო ზარალი? რა არის მინიმუმი, რომ ქრისტიანად ჩავითვალო? რამდენად ახლოს შემიძლია მივიდეს ღვართან? მან არჩია ესეთი გზა. მან ახეთ რა არის მაქსიმუმი, რათა გამოვავლინო დაჯერება და ესე უნდა მოიქცე. ეს გახლავთ ნამდვილი, მეგობრებო, ჭეშმარიტი მიდგომა ამ საკითხისადმი. მან გადაწყვიტა გაეკეთებინა მეტი, ვიდრე ამას ითხოვდა კანონი. არ არსებობდა კანონი, სადაც ნათქვამი იყო ნახევარი ქონების დარიგებაზე ღარიბებისათვის. მას შეეძლო ალბათ მიეცა მეტი, მაგრამ მას სჭირდებოდა მეორე ნახევარი, რადგან იგი აპირებდა ხალხისთვის მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ძველი აღთქმის მაქსიმუმის მიხედვით 400%-ით. ეს ისეთი დაჯერება, რომელიც უარყოფს საკუთარ თავს, აიღებს ჯვარს და გახვევა ქრისტეს და მინიმუმით კი არ ცხოვრობს, არამედ დაჯერების მაქსიმალურ დონეს მისდევს. იგი მოიქცა ისე, თითქოს ნებისმიერი უკანონო ხარკის აკრეფა დაკავშირებული იყო ზარალთან, ძალადობასთან, დანგრევასთან და იგი განთავისუფლდა ყველაფერი ამისაგან, რაც ებადა თავისი საკუთარი კანონიერად შეძენილი ქონების ჩათვლით. რაზე მეტყველებს ეს ფაქტი? გულის მდგომარეობის შეცვლაზე ასე არ არის? დაგისმევდით ესეთ შეკითხვას: რამდენი დრო სჭირდება ჭეშმარიტად გადარჩენილ ადამიანს, რომ ეს მოხდეს? რა სიტყვით? იმავე დღეს, რამე თუ იგი ახალი ქმნილებაა, იმავე დღეს იგი დგება და ამბობს: მე მივხვდი შენ, უფალი ხარ და მე უარყოფ ჩემს თავს და ყველაფერს, რაც მაბადია და მსურს ვიარო მორჩილების წვერვალისაკენ და ასე მსურს დარჩენილი სიცოცხლის გატარება. ეს არის გარდასახვა, რომელიც აუგნებს და ანცვიფრებს მოწმობა აბსოლუტურად გარდაქმნილი გულისა. რა დრამატული, დრამატული დღეა. იესო მუთხრა მას: დღეს მოხდა ამ სახლის ხსნა, უეჭველია და ხსნა შეიძლება მივაკუთვნოთ მას, ანუ იესოს, რადგან გახსოვთ ლუკას მეორე თავის 29 მუხლი, როცა სიმონმა აიყვანა ხელში ყრმა, იესო ამბობს: იხილა ჩემმა თვალმა შენი ხსნა. ხსნა ქრისტეში, ზაქეს სახლში მოვიდა, როგორც გარდასახვის მოვლენა, განახლება მოხდა მის სულში, მოწმობა გარდასახვა. სახლი ნიშნავს კი ეს მის ყველა ოჯახის წევრს? აქ ეს არაა ნათქვამი, თუმცა ესეც მომხდარა. როგორც ფილიპელი დარაჯის მაგალითზე, როცა მთელმა მისმა სახლმა ირწმუნა. შესაძლოა ეს უბრალოდ ნიშნავს სახლს და ზაქეს, და ხსნა ერთ წამში მოაბრუნა არაჩვეულებრივად ძუნწი ადამიანი, მოწყალე გულუხ ადამიანად. მისი ცხოვრების მთავარი მისწრაფება, რაც გამოიხატებოდა ძალადობასა და მოგებაში, შეიცვალა სიკეთით და ხელგაშლილობით. იესო ამბობს: რა კი ისიც აბრაამის ძეა? თქვენ მეტყვით ეს რას ნიშნავს, რამე თუ იგი აბრაამის ძე მობრუნებამდეც იყო, როგორც იესო მიანიშნა ამაზე? დიახ, მართალია, ფიზიკურად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებაა. ეს არის კიდევ ერთი იესო ქრისტეს შოკის მომგვრელი განცხადება. რას აცხადებდნენ მუდმივად იუდეველები: ჩვენ აბრაამის შვილები ვართ. ასე არაა? იესო კი ამბობს მათე მესამე თავის მეცხრე მუხლი: და ნუ იფიქრებთ, თქვათ თქვენთვის, ჩვენ მამად აბრაამი ყვავსო, ვინაიდან გეუბნებით თქვენ, ღმერთ შეუძლია ამ ქვებიდან აღუდგინოს აბრაამის შვილები. თქვენ ფიქრობთ, რომ აბრაამის შვილები ხართ? დიახ, ეთნიკურად, გენეტიკურად, შთამომავლობით, ნაციონალურად შთამომავლები, მაგრამ ეს ადამიანი, აბრაამის ძე, ნამდვილად აბრაამის შვილია. რას ამბობს პავლე რომელთა წერილში, მეორე თავის 22 მუხლი: ვინაიდან იუდეველი ის კი არ არის, ვინც გარეგნულადაა ასეთი, არამედ ვინც გულითაა. საქმე წინადაცვეთას არ ეხება, ეს გარეგნული რელიგიურობა. საქმე გულის მდგომარეობაშია. ეს გახლავთ აბრაამის ჭეშმარიტი შვილი, აბრაამი რწმენის მამა და ყველა იმისი მამა, ვინც თავიანთი სასოება ღმერთზე აღმართა და როგორც აბრაამი მიენდო მას. ამ მნიშვნელობით ისინი აბრაამის შვილები არიან.
გახსოვთ პეტრეს პირველი წერილი სარას შესახებ, რომელიც დაემორჩილა აბრაამს და ბატონი უწოდა მას, რომლის შვილებიცა ხართ. პირველი პეტრეს მესამე თავის მეექვსე მუხლი. აქ პარალელია. აბრაამი იყო რწმენის კაცი. დაბადება მეთხუთმეტე თავის მეექვსე მუხლში. ერწმუნა აბრაამი ღმერთსა ეს მას სიმართლეში ჩაითვალა. და კიდევ ერთი, იგი ეთნიკურად, გენეტიკურად აბრაამის შვილია, რომელიც აგრეთვე აბრაამის სულიერი შვილიცაა. იგი ნამდვილი ებრაელია. პავლე ეუბნება რომაელებს, ვინც ისრაელისაგან არის, ყველა ისრაელიანი როდია, მეცხრე თავის მეექვსე მუხლი. ფაქტიურად იგი ამბობს, დიდია ჩემ დამწუხარება და განუწყვეტელია ჩემი გულის ტანჯვა ისრაელიანების თაობაზე. ნეტავ მე თვითონ ყოფილიყავი ქრისტესაგან განდგომილი ჩემი ძმებისათვის, რადგან ისრაელიანები არ იცნობენ ღმერთს. ჩვენს დროში აქტიურობს მოძრაობა, რომელიც აქეზებს გარკვეულ ტელემქადაგებლებს თქვან, რომ ებრაელები არ საჭიროებენ ქრისტესთან მისვლას, რომ მათ არ სჭირდებათ ქრისტეს სახარება, რომ მათ ისედაც შეუძლიათ მიიღონ ხსნა ქრისტეს გარეშე. ეს ცრუ რელიგიაა. არ შეიძლება გადარჩენა მხოლოდ იმიტომ, რომ ხარ ებრაელი, ან რელიგიური ადამიანი, რადგან ებრაელი ხარ. უნდა მიიღო ქრისტე, რომ ჭეშმარიტად აბრაამის შვილი გახდე. ჭეშმარიტი ისრაელი ესაა, რწმენის ისრაელი, ებრაელები, რომლებსაც სწამთ. ეკლესია ეს არ არის ისრაელი, ეკლესია არ არის ღმერთის ისრაელი. გალატელთა მეექვსე თავის მეთექვსმეტე მუხლში პავლე ლაპარაკობს ღვთის ისრაელზე. ეს არ არის ეკლესია. ღვთის ისრაელი ისრაელიანები არიან, ვინც იცნობს ღმერთს და სწამს იესოსი. კარგი იქნებოდა ჩაგვეხედა გალატელთა მესამე თავში. ეს მნიშვნელოვანი თემაა, გალატელთა მესამე თავის მეექვსე მუხლი. ამგვარად ჯერ დაბადება მეთხუთმეტე თავის მეექვსე მუხლი აბრაამი ერწმუნა უფალს, გალატელთა მესამე თავის მეექვსე მუხლი, როცა ღმერთი ირწმუნა აბრაამმა, ეს ჩაეთვალა მას სიმართლედ, ანუ გამართლება რწმენით ჩაეთვალა სიმართლედ. მუხლი მეშვიდე, გაიგეთ, რომ ვინც რწმენისგან არიან, აბრაამის შვილები არიან. და მეცხრე მუხლი, ამიტომ ისინი, ვინც რწმენისაგან არიან, მორწმუნე აბრაამთან ერთად იკურთხებიან. 29 მუხლში კიდევ უფრო ნათლად დაანაჩვენებით, და თუ ქრისტესნი ხართ, მაშ აბრაამის თესლი ხართ. მაშასადამე ებრაელთა შორის, ჭეშმარიტ ებრაელებს შორის, ჭეშმარიტად ღვთის ისრაელი ის არის, ვინც იცნობს ქრისტეს. პავლე მოციქული იყო აბრაამის შვილი, წარმოშობილი აბრაამის ხაზიდან, ბენიამინის ტომიდან, ფილიპელთა მესამე თავი, და ეს ყველაფერი იყო ნაგავი, როგორც თავად ამბობს. ყველაფერს ნაგვად მივიჩნევ, მხოლოდ ქრისტეს შეეძლო მისი გადარჩენა, და მიუხედავად იმისა, რომ იგი იყო მოშურნე ფარისეველი, მან თავის თავს უწოდა ცოდვილთა შორის პირველი. პირველი ტიმოთეს პირველი თავის მეთხუთმეტე მუხლი, ებრაელები გამუდმებით იძახდნენ, ჩვენ აბრაამის შვილები ვართ, ჩვენი მამა აბრაამია. იოანეს მერვე თავი, იესომ მიუგო მათ, არა, თქვენი მამა არის ვინ? ეშმაკი. ამგვარად ზაქე გახდა ჭეშმარიტი ებრაელი, ღვთის ისრაელის წარმომადგენელი, ებრაელი შინაგანად, არა უბრალოდ აბრაამის შვილი ნაციონალობით, არამედ აბრაამის შვილი რწმენით. იმ დღეს იგი გამართლებული იქნა, დაღუპული გადარჩენილი იქნა ცოდვისაგან, სიკვდილისაგან და ჯოჯოხეთისაგან ხსნილი. უფალმა მოძებნა იგი, ამხილა მის ცოდვებში, აუწყა მას ჭეშმარიტება. უფალმა გახსნა მისი გული რწმენისა და მონანიებისათვის და შესანიშნავად გარდასახა მისი ცხოვრება. ცვლილება განსაცვიფრებელი იყო. იტყვით, რომ შესაძლებელია ეს გამონაკლისია. არა, ეს არ გახლავთ გამონაკლისი. ეს ზუსტად ისა არის, თვისაც მოვიდა იესო, იპოვოს და გადაარჩინოს დაღუპული. და ეს არის ისრაელის მიმართ ერთ-ერთი უკანასკნელი მოწოდება. თქვენ არ გესმოდათ ეს ადრე და ეხლაც არ გესმით. სულ ბუზღუნობთ და ჩივით, რადგან არ გესმით ეს. მე მოვედი, რათა მოვძებნო და გადავარჩინო დაღუპული და ვერაფერს ვერ გავაწყობ თვით გამართლებულებთან. იქაური წარმოდგენებით, ესეთი ადამიანის მიღება თავიანთ საზოგადოებაში აღმაშფოთებელი რამ იყო. ჩვენთვის ხომ ეს ყველაზე ნათელი გამოხატვა გამომსყიდველისა და ღვთის სიყვარულისა. იესო მოვიდა, რათა იპოვოს და იხსნას ცოდვილი, რომ იგი მთლიანად გარდასახოს. ჩვენ ყველანი ვიმყოფებით იგივე მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც იყო ის ადამიანი. სულიერად მკვდრები, უზნეონი, დამონებულები ცოდვას, დამნაშავენი, ვცხოვრობთ განკიცხულობაში, მტრობაში, უმეცრებაში, სიბნელეში. ჩვენ გვესაჭიროება ღვთის ჭეშმარიტების გაგება ღმერთის წინასწარმეტყველისაგან. ჩვენ გვჭირდება, რომ მოვიდეს ღმერთის მსახური და ღმერთთან მისასვლელი გზა დაგვანახოს. ჩვენ გვჭირდება, რომ მოვიდეს მეფე და გვმართოს, დაგვიცვას და უზრუნველყოს ყველაფრის. ჩვენ გვჭირდება, რომ მოვიდეს მწყემსი, რომელიც დაგვაპურებს და გაგვიძღვება წინ.
ყველა ადამიანური შეჭირვებების ერთობლიობა მიგვმართავს ღმერთისკენ, იესო ქრისტესკენ, რომელიც აცოცხლებს ადამიანებს, აწმიდავებს მათ, ათავისუფლებს ცოდვებისაგან, რომელიც უბუძებს მათ სინათლეს დარიგებას. იგი გახლავთ მათი წინასწარმეტყველი, მღვდელი, მეფე და მწყემსი. Да иди имиствус მოვიდა რათა დაგვანახოს მაღალი ზნეობრიობა. იგი მოვიდა იხსნას ადამიანები თავიანთი ცოდვებისაგან, მარადიული ჯოჯოხეთისაგან, რათა შეიყვანოს ისინი მარადიულ ცათასასუფეველში, გახადოს ისინი მარადიული სიცოცხლის მემკვიდრეებად და ზოგიერთი ზაქეები დღესაც ხედან ხეებზე და თქვენთვის საინტერესოა ყოფნა აქ და ფოთლებშუა უცქერით იესოს. მე ვლოცულობ იმისათვის, რომ ამ დღეს მან თქვენ დაგიძახოთ სახელით, შევიდეს თქვენს სახლში და გიბოძოთ გადარჩენა. გახსენით თქვენი გული და მიიღეთ იგი სიხარულით.